თქვენ მითხარით, რომ ყველა პრეზიდენტისთან იმუშავეთ ურთიერთობას და ქონიათ ურთიერთობა. აი ზვიად გამსახურდიასთან რა ურთიერთობა ქონიათ, მაშინ ასე დავიწყოთ. კი ბატონო. როგორც უშიშროების თანამშრომელს. Როგორც უშიშროების თანამშრომელს, მე უშიშროების თანამშრომელს იქ ვმუშაობდი, მე იურისტი ვარ პირველ რიგში. Ამიტომ და მე მეამაყება რა თქმა უნდა იქ რომ ვმუშაობდი. Იმიტომ რომ ბევრი რამე რაც მე დამინახავს, მე გადაწყვეტილება მიმიღია და მქონია ადამიანებთან და საკმაოდ მე ვიტყოდი რომ უკვე ისტორიად ქცეულ ადამიანებთან, იყო ბატონის ზიარ განსახურდია, მახსოვს ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდასთან დაკავშირებით, ეს შემიძლია დავასახელო, ჩხეკაზე ვიყავით, ავლა მეტრო ნაძალადევთან, მაშინ ნახალოვკის დასახლება იყო, ორი კორპუსი იყო იქად, პროფესორები ცხოვრობდნენ, ძმები გოლშტეინები. Grigori და ისაი, მე ისაის გრიგოლის სახლში ვიყავი ჩხეკაზე და რომ მოუბრუნდით, ესენი ჰელსინკის კავშირის წევრები იყვნენ, ანუ ადამიანის უფლებათა დამცველი კომიტეტი იყო და ამ კომიტეტში, რა თქმა უნდა, ამ შემადგენლობაში ბატონის ზვიადით ბრძანდებოდა მერაბთან და სხვა პირებთან ერთად და ამ ჯგუფის წევრების გამოკითხვა შეიქმნა აუცილებელი. Რომ გაგვეგო იყო თუ არა და ადასტურებდნენ თუ არა და რა საქმიანობას ეწეოდა აღნიშნული organizația. Helsinki-ის კავშირი. Helsinki-ის კავშირი, დიახ. საქართველოს ფილიალი. Აქ იყო, რა თქმა უნდა, ჩხეკაზე ვიყავი, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ის ლიტერატურა, რომელიც ოჯახში იყო, მახსოვს, ჩემი კაბინეტი სავსე იყო, კედლები, უნივერსიტეტიდან მოვიწვიეთ აღმოსავლეთმცოდნეობის კათედრა პროფესორი ბაბალიკაშვილი, მახსოვს, ერთად ვისხედით შემოთავში, აქ ივრითზე იყო, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ლიტერატურა, სადაც საბჭოთა წყობილების შესახებ რაიმე თუ ეს ადგილზე სავარაუდოდ სათაურიდან გამომდინარე ხდებოდა წიგნების შერჩევა, მაგრამ შინით რა წერია ეს ხომ უნდა წაგვეკითხა. შესაბამის სპეციალისტად ტექსტის წამკითხავად ბატონი პროფესორი ბრძანდებოდა. Ის მეუბნებოდა ადგილებს, ის რა თქმა უნდა გაფრთხილებული იყო არასწორი თარგმნისათვის და წედით ამ მტკიცებულებები მოგქონდა. შესაბამისად, ჩემი უფროსი ცხოვრებული, ფანტასტიკური უფროსი, კარგი უფროსი მყავდა, პირველი ჩემი უფროსი ბატონი ალექსანდრე მირიანაშვილი, რომელიც დამირეკა ტელეფონზე და ბატონი ზვიადი მოწვეული ყოფილა თურმე და შევხვდით ბატონ ზვიადს. გამოსაკითხი შეექმნა ბატონი ზვიადი ახლა რუსულ ენაზე ჩვენ არ მოგვცემდა ჩვენებას მოგეხსენება და ის ჩემი გვარით დაინტერესდა. რუსულად ხდებოდა მანამდე ჩვენებები, ჩვენებები ჩამორთმევა? თუ ქართულად ხდებოდა, თარგმანი ხდებოდა მისი, იმიტომ რომ ჩვენი გამოძიებული საქმეები მოსკოვში მიდიოდა და იქიდან საგამოძიებო ვადის გაგრძელებაც კი გენერალური პროკურორი აგრძელებდა და ეს შეთანხმება ხდებოდა. ბრეჟნევსაც კი გაუგრძელებია პრეზიდიუმის თავმჯდომარე, საბჭოთა კავშირის პრეზიდიუმის თავმჯდომარე აგრძელებდა საქმეზე ვადას. უშიშროების სამინისტროს წარმოებაში არსებულ განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებთან დაკავშირებით, მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით, თუ კი ვადა სჭირდებოდათ. ამიტომ იყო დაუშვათ, ერთი ტომი რო იყო საქმე, ორ ტომად მიდიოდა, ერთი ქართული იყო, ორი რუსული იყო და მაშინ ბატონი ზვიადი 78 და ეს პერიოდი იყო, როდესაც მას უშიშროების სამინისტროს ის კედლები ჰქონდა გავლილი და გამომძიებელი მისიც ბატონი ზვიადი ხაზალია ბრძანდებოდა იმ პერიოდში. ყველა კაბინეტი იცოდა აბსოლუტურად ზვიად ბატონმა, რომელიც სადაც სად გაულია და პროკურორის ოთახში. ხშირად დადიოდა დასაკითხავად? დაყავდა ხშირად? არა, ჩვენთან იმ საქმესთან დაკავშირებით, რომელსაც მე ვამბობ ახლა, დაყავდათ როგორ ის მოგეხსენებათ, ბატონ მერაბ კოსტავასთან ერთად პატიმარი იყო უშიშროების სამინისტროს მოგეხსენებათ და აქედან გამომდინარე ის დაინტერესდა, მე რა თქმა უნდა მასთან ეს შეხვედრა მქონია, ჩემი გვარით რამდენი ხანია მუშაობ, მკითხა, ჩვენება რა თქმა უნდა მისცა რაც უნდა მიეცა, რომ ჰელსინკის კავშირის წევრი იყო და ეს ადამიანის უფლებების დაცვასთან იყო დაკავშირებული და იმ ძმებსაც რო იცნობდა და იცნობდა ყველა წევრს, ამ ფარგლებში იქნა ბატონი ზვიადი დაკითხული. მე რა მოგეხსენებათ, პრეზიდენტი გახდა ზვიადი ბატონი
mere da interesa ratkva unda tavisi sisqlis samartlis sakmeebit romelit chventan inakheboda bevri sisqlis samartlis sakme iqo masze aghzruli ara masze rogor iqo is rat sapolotavad aris tsnobili rotsa mas samshoblos galatit poeton mera kostavastan ertat iqo pasugisgebashi mitseuli mogexsenebat amito qala is tomebi inakheboda ushrebash da garda amisa nitkitsebis otakhit inakheboda chanatserebi სასამართლოს თომების მიმდინარეობით, რომელიც უზენაეს სასამართლოში იყო და ეგრეთ წოდებულ ბაბინებზე იყო ჩაწერილი ეს მათი ყველა ჩვენება. ეს იყო მასთან შეხვედრა. რაც შეეხება ბატონ ედუარდ შევარდნაძესთან, ის ოფიციალურად დაზარალებულად ყავდა. ეს შემდეგ, მაგრამ აი მანამდე მივიდეთ. მეცით რა ყველა ბატონ ზვიერთან გავჩვენეთ, კი ბატონო. მეცით რა მაინტერესებს რა ხდება უშიშროებაში ხელისუფლების ცვალებადობასთან ერთად? რა იცვლება? აი შეიცვალა, კომუნისტები წავიდნენ, ის სისტემა, რომლის გამოც ფაქტობრივად ეს უწყება არსებობს დიდიჭთა საცავადაც აღარ არსებობს, წავიდა. შეიძლება ვთქვათ ისე, რომ შეიძლება უშიშროების სამსახურებმა ვერ შეასრულეს კარგად თავის ფუნქცია ვთქვათ და რაღაც ხელისუფლება შეიცვალა, მაგრამ საქართველოს დამოუკიდებელი დამოუკიდებლობა გამოცხადდა. უშრობის სამსახურები ისევ არსებობს. აი ეს პროცესი რო წარმოადგენინოთ, გარდამავალი პერიოდი საბჭო კავშირო დასრულებულია, ზვიადი რო მოდის, მერე შევარდნაძე მოდის, ისე როგორც მოდის. აი ამ დროს რა ხდება უშრობაში? უშრობა პოლიტიკაში არ ერევა. ის აკონტროლებს სიტუაციას. რა ეტყობოდა აკონტროლებულის იმ პერიოდის სიტუაციას, უშრობის მიერ აკონტროლებულის? ან ზვიადის მოსვლის პროცესში, ან ზვიადის წასვლის პროცესში. კი ბატონო. რა ეტყობოდა იცით, ბატონ ზვიადს ესეთი თვისება ჰქონდა, სამწუხაროდ. პრეზიდენტი ბატონი ყოველ საღამოს საინფორმაციო მიტინგს აწყობდა პარლამენტის წინ. როცა მას გვერდით და როცა განცხადებას აკეთებდა, ინდროიდული უშიშროების კომიტეტის და მინისტრის გვერდით ეჯდა. და ინფორმაცია, რომელიც საიდუმლოა, ამას აცხადებდა. მიტინგზე? დიახ. რა იყო ასეთი ინფორმაცია, რომელიც საიდუმლოა და გამსახურდია მიტინგზე? სხვადასხვა ადამიანების მოღალატეებად შერაცხვა და გვარების გამოცხადება. ინტელიგენციიდან და ინტელიგენციის. მე ძალიან მნიშვნელოვან ფაქტსაც გეტყვით თქვენ, რომელიც მართლა არავისთვის მითქვამს, იმიტომ რომ ეს ხანდაზმულია უკვე და გავიდა 20 წელზე მეტი. როდესაც მე უშიშროებაში, აი საგამოძიებოში ვარ, მახსოვს ჩემმა ქვეგანყოფილების უფროსმა თავის კაბინეტში შემიყვანა, შუქი ჩააქრო, გარეთა შუქი საკმარისი იყო და ჯიბიდან ამოიღო A4-ის ფორმატის, ერთხელაც იყო მეორადი დასაბეჭდათ, რომ იყენებდნენ გაყვითლებული ფურცელი, სადაც პასტით იყო დაწერილი ჩამონათვალი. ეს უკვე ის მართველობა, ბატონ ზვიადი პრეზიდენტია უკვე, სია მომიტანეს, რომელზედაც უნდა გამომეწერა სანქციები და საჭერტილთა სია. თქვენ როგორ ძვის უშრობის თანამშრომლებს? გამომძიებელს. უშრობა გამომძიებელი წერდა თუ ოპერატიულად პროკურორი არ, გამომძიებელმა უნდა დაწეროს და ადგილობრივად სანქცირებულია, ზემოდან პროკურორი ადებდა სანქციას მერე და ბეჭედს უსვამდა. ზედაკუთხეში დატოვებული იყო მარჯვენა მხარეს და მათ შორის რამშულობა რომელ ადგილას. როდესაც სიას გადამხედე, მე ჯიბეში ჩავიყავი ხელი და ამოვიღე ჩემი პირადობის მოწმობა. და დავდე მაგიდაზე და ცოტა ხმამაღლ მივიდა დადებაც და ხმაც ხელის დარტყმა და ისა მე დღეს ვტოვებ სამსახურს, იმიტომ რომ ის თან უკვე 50 წელი ეს 87 წლის ამბავი რომ მოვყევი სარეაბილიტაციო კომისიაში იქ 37 წელს რეპრესირებულებს უკვე რეაბილიტაციის რეჟიმში იყო მათი ოჯახის წევრები და ასე შემდეგ, თუ ვინმე ცოცხლად იყო დარჩენილი, ეს გამორიცხულია, მაგრამ მათი შთამომავლები დღესაც ზოგიერთი ვინც არის და პენსიას ღებულობენ, ვტოვებ სამსახურში ხმას დაუწიეო მითხეს თხოვნით. ეს არ გინახავს. მოთხარი, საიდან მოვიდა ეს ზიათქო? ვინ მოგცათ? იქ უნდოდათ რომ ეს გაეკეთებინა
ახალ მოსულ ადამიანს, რომელსაც არ იცის ჯერე ქუჩის შროების პირობითად, მაგრამ უკვე თითქმის მესამე წელი იყო, რომ იქ საქმიანობდი, მუშაობდი. ეს იყო თხოვნა მოთხოვნის ნაწილში. Tu გააკეთებს ამას და თუ დაწერს ამ დოკუმენტს და ეს იყო ადამიანები, რომელიც ზეც უნდა დაწყებულიყო დევნა და აქ იყო რომ ბევრი ჩემი უნივერსიტეტელი პროფესორ მასწავლებლები საზოგადოებისათვის კარგად ცნობილი კარგი გვარის შვილები რომლებიც ინტელიგენტური თვალსაზრისით რაღაცნაირად ვერ მოდიოდა ხელისუფალის თვალთახედვის არეში. მათ შორის ზოგიერთები, რომელიც კომკავშირის თუ პარტიული ხაზით პირველი პირებიც იყვნენ. განუჩელა სქესისა, ქალიც და მამაკაცის, ყველა იყო ამ სიაში. ზოგიერთი დაძმაც იყო, რომ ორივე წარმატებული ოჯახის შვილები იყვნენ. მე ამაზე ვარი. რატო იყო მიზეზი? რატო უნდა დავსაჯოთ ეს ხალხი? და ვისგან მოდიოდა ეს ბრძანება? მოღალატეები არიანო. ვიღაც ასეთ ადამიანებზე ბატონებო გადაწყვეტილებას ყოველთვის იღებდნენ იმ დროსაც, ვინ იყო საზოგადოებისთვის მიუღებელი და ასე ვთქვათ არასასურველი პირი. ასეთ გადაწყვეტილებას იღებდნენ რამოდენიმე ადამიანი. Vin ras ambobs am droistvis da ra aris ra mishlis me khelisukhlebashi rashi ar moutsorvar vis ar moutsos chemi ekonomikuri politikari vis ar moutsos chemi politikuri martveloba vin da miigos gadatsqodleba rogor me gaachumet es khalkhi diti gavachumot gavitsqot es devna ანუ თუ სწორად გავიგე, საბჭოთა პერიოდში რა მიზანიც ჰქონდა უშრობის სამსახურებს იმ მიზანის შეუნარჩუნდა დამოუკიდებლობის პირველივე წლებშიც მოწინა პოლიტიკური მოწინააღმდეგეების დევნა. დია. ეს პოლიტიკური მოწინააღმდეგეები, რომელიც თქვენ გადმოგცეს, იდევნებოდნენ იმის გამო, რომ ადრე იყვნენ თანამშრომლები მათ შორის. პოლიტიკური მოწინააღმდეგენი არ იყვნენ, ბატონო იაგო ისინი. ეს ხალხი იყო, რომელიც საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი იყვნენ და მათზე მათ მიერ იწერებოდა საქართველოს ისტორია ჯანსაღად და ჯანმრთელად რეალურად და ლეგალურად, მაგრამ მე კიდე გეუბნებით აღქმას და აღქმელს ჭირდება სწორი ანალიტიკა და ამბიცია არ უნდა კონდეს არც საქმიანობაში არ უნდა კონდეს ამბიცია იურისპრუდენციაში მითუმეტეს მე ვიზახი ჯანსაღ ამბიციაზე კი არ ვლაპარაკობ. ამბიცია, რომლითაც მე წარმოჩინება მინდა. რა დროსაც ადამიანები თავის შესაძლებლობას ამბიციურად რო გადააჭარბებს, ის შეცდომას უშვებს და ისტორიაში ძალიან ცუდად ეწერებიან. როგორც სახელმწიფოს მართველები, ასევე ამა თუ იმ საქმიანობაში არსებული სხვადასხვა პირები. თქვენ როგორც მივხვდი ამ საქმიანობაზე უარი განაცხადეთ თითქოს ამის ახსულებაზე, მაგრამ აი სხვა არ მოიძებნა, ვინც ამას გააკეთებდა, თქვა რომ არ გამიგია, რომ მე დაიწყო. პროტესტი ისეთი ხმამაღალი იყო, რომ იცოდნენ, რომ ეს სადმე წინ დაგხვდეს. მე ცოტა ჩემი თავით საფრთხეში ჩამაყენეს და გამაფრთხილეს ამის შესახებ, რომ არ უნდა გასულიყო. მე გითხარით, რომ პირველად ვამბობ ამას. და გვარებსაც შესა. თუმცა მე სხვადასხვა რაღაცეებში თქვენს განაცემაში ვყოფ ადამიანებმა გარკვეულწილად ეს თემა კი ისქნეს, მაგრამ ასე დეტალებში არ. ითქვა მსგავსი რაღაცები, იმიტომ რომ ეს დავალება აქ თქვენთან ვინც გააღწევა, იქიდანაც იყო წამოსული.